მე ვფიქრობ და ალბათ მეური ფიქრობს ასე რომ გორში ჭიდაობის განვითარება, ჭიდაობის პოპულარობა და განვითარების მაღალი დონე გამპირობებულია, რა თქმა უნდა, ამ ეტაპზე გამპირობებულია იმით რომ წარმატებები იყო დიდი ხნის განმავლობაში და ახლა წარმატებებია, მაგრამ ეს წარმატებები და ჭიდაობის სიყვარული განაპირობა ისტორიამ და ტრადიციებისად მიერთგულება. ხედველობაში მაქვს ქართული ჭიდაობის სიყვარული, რომელიც განსაკუთრებულია ქართლსა და კახეთში, უფრო მეტად ქართული ჭიდაობა, რა თქმა უნდა, საქართველოში საერთოდ უყვართ, მაგრამ მათ შორის აი ყველაზე ძალიან ჩვენს რეგიონში, ანუ უფრო ქართლსა და კახეთში და კონკრეტულად ამ შემთხვევაში გორში. საერთოდ საქართველოში საერო და საეკლესიო დღესასწაულებზე ყოველთვის ტარდებოდა ხოლმე ამ დღესასწაულებზე შეჯიბრებები და აუცილებლად ტარდებოდა ხოლმე შეჯიბრებები ქართულ ჭიდაობაში. მათ შორის იყო გორის ამ ხრ გამორჩეული. გორში დაახლოებით საუკუნეზე მეტია შესართავთან, მტკვრისა და ლიახვის შესართავთან არსებობდა საჭიდაო არენა, სადაც ტარდებოდა შეჯიბრებები, საინტერესო შეჯიბრებები, სადაც გამოდიოდნენ ცნობილი ადგილობრივი ფალავნები მაშინ, მაგრამ მერე უკვე რკინიგზის ტრანსპორტის განვითარებამ უკვე შესაძლებელი გახადა, რომ სხვა რეგიონებიდანაც ჩამოსულიყვნენ ამ ქალაქში შეჯიბრებებში მონაწილეობის მისაღებად, იგივე თუნდაც იმ შესართავზე, შესართავთან მოწყობილ საჭიდაო არენაზე. 1957 წელს საქართველოში ყოფილიყო ნობელის პრემიის ლაურეატი ჯონ სტაინბეკი რობერტ კაპასთან ერთად. სტაინბეკმა და კაპამ ძალიან საინტერესო ნაშრომი დატოვეს. სტაინბეკმა ტექსტის სახით რასაკვირველია და კაპამ თავისი ფოტოებით. აი ის ზუსტად იმ მტკვრისა და ლიახვის შესართავთან მოწყობილი არენა იყო, სადაც მოხვდა მოხვდნენ კაპა და სტაინბეკი და აღწერეს ეს იქ შექმნილი ვითარება, როგორ ჭიდაობდნენ, როგორ გამოხატავდა ხალხი სიყვარულს ჭიდაობისადმი, ის ემოციები და ყველაფერი და ფოტოებია ძალიან ძვირფასი კიდე, აი კაპას ფოტოები ძალიან ძვირფასი. სპორტის სახეობებში ადვილად დაეწყოთ ფეხი გორელებს, სპორტის საჭიდაობებში ხედველობაში მაქვს სამბო, თავისუფალი ჭიდაობა და შემდეგ უკვე ძიუდო, რომელიც 60-იან წლების დასაწყისიდან შემოვიდა. ამ მიმართულებით და ამ საქმეში ფასდაუდებელი, თავისუფალ შემიძლია ვთქვა, წვლილი მიუძღვის გურამ პაპიტაშვილს, რომელიც არის აი აქ სპორტის, არ ვიცი, უდიდესი მოამაგე ადამიანი. გურამ პაპიტაშვილმა გორის პედაგოგიური ინსტიტუტის ბაზაზე შექმნა ისეთი საჭიდაო კერა, რომელიც მსოფლიოში აღიარებული გახდა შემდეგ და გორის პედაგოგიური ინსტიტუტს რო ახსენებთ, აუცილებლად უნდა ახსენოთ, რა თქმა უნდა, გიორგი ხარაული, ეს იყო რექტორი ამ ინსტიტუტის. ხარაულმა რექტორმა თავისთან რო დაუძახა პაპიტაშვილს ეუბნება, მე მინდა გორში შემოკრათ ზარი ისე, რომ ჩვენი ხმა, ჩვენი წარმატებების ხმა გადიოდეს, ანუ არა მხოლოდ ჩვენს ქალაქს ეძებოდეს, საქართველოსაც გასცეს და საბჭოთა კავშირშიც გაისმასო. ეხლა ამ კაცს უფრო პრეტენზია ჰქონდა საქართველოდან გასულიყო და საბჭოთა კავშირში ყოფილიყო, მაგრამ ამ კაცმა ზარს ისე მაგრად შემოკრა პაპიტაშვილმა, რომ თელ მსოფლიოში გაისმა მართლა გორელი მოჭიდავეების წარმატებებიდან გამომდინარე ეს ხმა. ძიუდოში გამორჩეული წარმატებები ჰქონდათ გორელებს. თავად განსაჭერთ 1960-იან წლების დასაწყისში შემოვიდა საერთოდ ყოფილი საბჭოთა კავშირში ძიუდო და მათ შორის საქართველოში და ერთ-ერთი ფუძემდებელი საქართველოში გურამი იყო პაპიტაშვილი. 1962 წელს პირველი ევროპის ჩემპიონი საქართველოდან და ყოფილი საბჭოთა კავშირიდან გახდა ანზორ ქიპროწაშვილი. 1972 წელს პირველი ოლიმპიური ჩემპიონი საქართველოდან და ყოფილი საბჭოთა კავშირიდან გახდა შოთა ჩოჩიშვილი და 1981 წელს პირველი ორგზის მსოფლიო ჩემპიონი საქართველოდან და ყოფილი საბჭოთა კავშირიდან იყო თემურ ხუბულური. აი ესენი გორელები სამივე ამ არენაზე აღზრდილები, ფაქტობრივად შეუძლებელია ყველა შემოთვლა ვინ იყვნენ წარმატებული სპორტსმენები გორში, იმიტომ რომ მათი რაოდენობა ძალიან დიდია და ამ თავისუფალ ჭიდაობის შემთხვევაში ზუსტად მაგას ვამბობ, რომ ძალიან ბევრი ტიტულოვანი სპორტსმენები ყავდა აღზრდილი ასევე ნუგზარ ცხირეს, თუმცა აი გამორჩეულთა შორის მინდა აღნიშნო, რომ ერთადერთი ამ ეტაპზე ვინც არის ოლიმპიურ თამაშების მსოფლიოს და ევროპის ჩემპიონი არის ვლადიმერ ხინჩეკაშვილი, ეს და აი ამასთან ცოტა სულ ცოტა აკლია თანამედროვე ეტაპზე ვინც ყველაზე საამაყო ყვავს ჩვენ ახლა ვინც მოჭიდაობენ, გენო პეტრიაშვილი. გენო არის მსოფლიოს და ევროპის მრავალგზის ჩემპიონი და ოლიმპიურ თამაშების ორგზის პრიზიორი, ვერცხლის და ბრინჯაოს პრიზიორი. ამის გარდა, როგორც გითხარით, ძალიან ბევრი ტიტულოვანი სპორტსმენები არიან, როგორც თავისუფალ ჭიდაობაში, ისე ძიუდოში. ლაშა შავდათულაშვილი თანამედროვე ეტაპზე ვლაპარაკობ, რომელიც არის საქართველოში ერთადერთი ოლიმპიური თამაშების მსოფლიოს და ევროპის ჩემპიონი ძიუდოში.
და ასევე ერთადერთი ვინც ფლობს ოლიმპიურ თამაშებზე ოქროს, ვერცხლის და ბრინჯაოს მედალს, სამივე მედალს. აი, არის გამორჩეული წარმატებებია. Ეს გორის ისტორიას ქნიან ერთგვარად, ესენ სპორტის მიმართულებით, რა თქმა უნდა, მაგრამ მაინც ისინი იზრდებიან როგორც აი პატრიოტი, მამულიშვილი ადამიანები. ისინი აცნობიერებენ იმას, რომ მათი გამარჯვება არ არის მხოლოდ მათი გამარჯვება, რომ მათი გამარჯვება არის ქვეყნის გამარჯვება და რომ მათ გამარჯვებაზე შესაძლებელია მე გაიზარდოს თავები.